მე მიამაყება რომ ესეთი შვილი გავზარდეთ. ეს ხვალერს ვერეთ. მიამაყება. მაგრამ გული მткиვა რომ ასე რაადრე ვასახში წავიდა. დაგაჩენი. არის. ალბათ ეს გუბედის წერა ჩვენი. ასულა საქართველოს უყალა და ეს გულს წავიდა. დურმიშხან ციკლაური გმირის მამაა. მისი ვაჟი ზურა ციკლაური რუსეთის წინააღმდეგ ომში გუშინ წლების მეგობარ გოჩა ჟვანიასთან ერთად დაეცა. ზურა ციკლაური ქართული ლეგიონის რიგებში 2014 წლიდან ირიცხებოდა. ოჯახს უმალავდა, რომ ფრონტის წინა ხაზზე იბრძოდა, მაგრამ მისი ხასიათიდან გამომდინარე ახლობლები მაინც ყველაფერს ხვდებოდნენ. ხო ხედავდი, რომ ჩაცმული იყო სამხედრო ფორმით. სხვა მე არაფერი არ ვიცი და არავა რომ არ ვიბრძმეო. აქ იყო ახლა ჩამოსული სამი თვე. Gazopoli zapkhovshi iqo chamosoli, mara ver gavacheli veranairat, sada chemi zmebi aren ikunda tsavidevio, mara sakartvelos utsqleba bedio. Aig. Ona me ar daushe imase ro chem debtan da chem shurta vigats moides. Suli khonagi kartveli imarsuli da. Sanam Ukrainashi tsavidoda sakartvelos sheiaragebul zalebshi titkmis 10 tslis ganmavlobashi msakhurobda. Tsinakhazze iqo 2008 tslis agvistos omshits, mashin pirveli kveiti brigadis rigebshi iritskheboda. Ai roit cu ianro gul să mă iei bda, da gul smocțem da, tavi să scăiți da da, și în ciagat smeu da. Ce mi-ți mai orar ai își cea toaletro, vizășulik ei, o magram ce am tânăr tăt gazdiliă da, beurici irbara mi guaxter tăt gadaulili. Pavșo bidanve, o mebzoli sulit, da o vătu suar da sacartuelo, tavi si sam șoblo, da lebiac arga didi xania, ori să schvat elșit, o mobda. Pirojicșii go, martla gmiri, te vașcat se adamie. Ugalat odamne. Zalyan tfili ertguli da yumortsavs odamne. Khasiati arastros gamotsvlia. Es video Rusat-Ukrainis omis frontis khazze 2018 tselsaa gadagebuli. Rogorc kartuli legionis samkhedro metauri tsers, es ert-erti qvelaze rtuli da kritikuli momenti iqo. Zuram ki javshanjileti ganzrakh gaikhada da yumorit tsdilobda tanamebzolebis ganqoba aemaglebina. Profesionali სამხედრო იყო გოჩა ჟვანიაც, რისთვის იბრძოდა დაახლოებით ერთი თვის წინ პირადად მოგვიყვა. შვიდობა, რა თქმა უნდა, და რაც საერთოდ საქართველოს და უკრაინას გვაქვს ერთი მიზანი, თავისუფლება. ესაა ჩვენი мотиваცია და პირველი მიზანი. გოჩა ჩვენი საახალწლო სიუჟეტის ერთ-ერთი გმირი იყო. მის მთავარი საახალწლო სურვილი კი ამ ომში რუსეთის საბოლოო დამარცხებას უკავშირდებოდა. მეგრული ჩურჩხელაი. მეგრული არა ეს. ესა კახური. და უკრაინულია. და უკრაინული. ბიჭი, რომელიც მუდამ კარგ განწყობაზე იყო და სხვებსაც ამხნევებდა მთელი გააზრებული ცხოვრება სამშობლოსთვის იბრძოდა. იყო აგვისტოს ომისა და არაერთი საერთაშორისო მისიის მონაწილე. ჰქონდა ჯილდოც მამაცობისათვის. მეომარი იყო, ის დაბადებული იყო მომრად. აქ ჩამოვიდა ეს შარშად. რაღაც ერთი თვე იყო და ვერ ჩერდებოდა რაღაც. ჩემს ბები ქარია და მე ვიქნა წავიდე და დავიცავისინი. მე ბოლოს დაიჭრა და გერმანიაში მკურნალობა. იქაც ვერ ჩერდებოდა. ჩამოვიდა ისო გააგზელა ომი. საქართველოს ორივე ძმები. ოსერის ომში იბრძოდა. მამაცობისათვის აქ მედალი კიდე გორგასლის პირველი ხარისხის მედალი. ზურა ციკლაური და გოჩა ჟვანია გუშინ აღმოსავლეთის ფრონტზე ჭურვის აფეთქების შედეგად დაიღუპნენ. მათი ცხედრები ფრონტის წინა ხაზიდან გადმოსვენებულია. თანამებრძოლები ზურას და გოჩას კვირას კიევში გამოემშვიდობებიან, შემდეგ კი სამშობლოში გადმოასვენებენ. აღმოსავლეთ ფრონტის მიმართულება იყო და აიღუპნენ აფეთქების შედეგად, ჭურვის აფეთქების შედეგად და პირველ რიგში მინდა მიგვსამზიმრო ოჯახის წევრებს. ზურა ციკლაური და გოჩა ჟვანია იყვნენ ჩვენი ერთ-ერთ ყველაზე ძველი მებრძოლები. დაახლოებით 2014 წლიდან შემოვარდნენ ქართულ ლეგიონს. 14-15 წლები იყო. გადავასვენებთ დედაქალაქში კიევში და კიევიდან უკვე გადავასვენებთ საქართველოში. უკრაინაში რუსეთის ფართო მასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ 59 ქართველი მებრძოლი დაიღუპა. ქართული ლეგიონის პირად შემადგენლობაში 5 მათგანი ირიცხებოდა.